მოგესალმებით, მე გახლავართ ნინო ლომიძე, ექიმი ალერგოლოგი, მედიცინის დოქტორი. დღეს ჩვენ საუბრობთ მზის ალერგიის შესახებ. Იმისთვის რომ გაიგოთ მეტი, გახდით ფემილი ზონის გამომწერები. მზე საუკეთესო საშუალებაა ადამიანის გუნება განწყობის ამაღლების. ის სიხარულის, სიცოცხლის, პოზიტიური განწყობის განმაპირობებელია, სამედიცინო თვალსაზრისით ხელს უწყობს D ვიტამინის გამომუშავებას, რომელიც ზოგადად ძვლის ნორმალური ფუნქციონირებისთვის არის აუცილებელი და ზოგადად იმუნიტეტის ამაღლებისთვის. ეს არის ის ადამიანები, რომელთაც აქვთ ღიაფერის თმა და კანი, ასევე ის პირები, რომელთაც გააჩნიათ მშრალი კანი, რადგანაც წყლის შეკავების ფუნქციის დარღვევის გამო მზე განსაკუთრებულად აგრესიულად მოქმედებს მათზე. განსაკუთრებული ყურადღება უნდა გავამახვილოთ ბავშვებზე, რადგან მათ აქვთ ნაზი კანი და მგრძნობიარე კანი, ამიტომაც ექიმის რეკომენდაციები არის აუცილებელი, სანამ გავიყვანთ დასასვენებლად და განსაკუთრებით ზღვაზე. Გამონაყარი მზის ალერგიას აქვს სხვადასხვა ტიპის, ანუ პოლიმორფული. ის შეიძლება გამოვლინდეს როგორც ჭინჭრის ნასუსხის მაგვარი გამონაყრის, სიცითლის, ქაველის, შეშუპების, ზოგ შემთხვევაში ვეზიკულების, ანუ პატარა ბუშტუკების სახით. საინტერესოა, რომ მზის ალერგიის გამოვლინება შეიძლება დაიწყოს მზეზე ზემოქმედებიდან რამდენიმე წუთში და ასევე 24 საათის გასვლის შემდგომ. განსაკუთრებით მზის ალერგია ვითარდება იმ უბნებზე, რომელიც ტანსაცმლით არ არის დაფარული. ეს გახლავთ სახე, კისერი, გუმკერდის არე და შესაბამისად მასზე უფრო მეტი ზეგავლენა გააჩნია მზის სხივებს. ხშირად მზის ალერგიის რისკს სხვადასხვა მედიკამენტების დის. ამიტომაც თუ ადამიანი მკურნალობს სხვადასხვა ჯგუფის, მაგალითად ანტიბიოტიკით, ტკივილგამაყუჩებელი, საგულე თუ შარდენის საშუალებებით, აუცილებლად არ დაგავიწყდეთ, რომ პრეპარატები გადაამოწმოთ თქვენ მკურნალ ექიმთან, რომ ისინი არ იყვნენ იმ პრეპარატების რიცხვში, რომელიც მზის ალერგიის რისკს ზრდის, ასეთ დროს ვითარდება ფოტოსენსიბილიზაცია, ანუ მედიკამენტი განგაწყობთ და რისკს გიქმნით მზის ალერგიის განვითარებისკენ. პირველი ერთი რომ რუჯი უნდა მივიღოთ თანდათანობით, არავითარ შემთხვევაში ერთბაშად მისი ხანგრძლივობა არ უნდა იყოს 1 საათი და მეტი. რუჯის მიღება იწყება რამდენიმე წუთიდან და ნელ-ნელა ხდება წუთების რაოდენობის ზრდა. მოერიდეთ იმ პერიოდს, როდესაც მზის ультраისფერი გამოსხივება არის განსაკუთრებულად მაღალი, ეს არის დილის 10-დან 4 საათამდე. ასეთ დროს არამხოლოდ ბავშვი, არამედ მოზრდილიც არ უნდა გავიდეს, რა თქმა უნდა, გასარუჯად. არ დაგავიწყდეთ მზის სათვალის და ქუდის წაღება, რადგანაც არანაკლებად ზიანდება თვალი და თავის არე მზეზე. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ დაგვავიწყდეს და თან ვიქონიოთ მზის დამცავი საშუალებები. ის ადამიანები, რომელთაც აქვთ რისკი მზის ალერგიის განვითარების, ან წინა წლებში უკვე გქონდათ და მიდიხართ მზეზე დასასვენებლად, აუცილებელია ალერგოლოგის წინასწარი კონსულტაცია, რადგანაც ალერგოლოგთან ერთად თქვენ დაგეგმავთ იმ პრეპარატების სიას, რომელიც უნდა წაიღოთ ზღვაზე, ან წინასწარ ზოგ შემთხვევაში შესაძლებელია მკურნალობის პროფილაქტიკური მკურნალობის დაწყება იმისთვის, რომ პრევენცია მოახდინოთ მზის ალერგიის განვითარების. ღია და თეთრი ფერის კანის მქონე ადამიანებს, იმათვისაც აქვთ მზის ალერგია, აუცილებლად მზის დამცავი საშუალება უნდა იყოს მაღალი ფილტრით. ეს არის 30 SPF-ი და მაღალი. ხშირ შემთხვევაში ჩვენ რეკომენდაციას უწევთ 50 პლუსი SPF-ის დაცვას. იმათ საყურადღებოდ, ვისაც აქვთ პიგმენტური ლაქები და ხალები და აპირებენ მზეზე დასვენებას, გაითვალისწინონ, რომ მზის სხივმა შესაძლებელია სიმსივნურ გადაგვარებას შეუწყოს ხელი, ამიტომაც ზღვაზე წასვლის წინ მნიშვნელოვანია ონკოდერმატოლოგის კონსულტაცია. რაც შეეხება ბავშვებს, გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვებს აქვთ ძალიან ნაზი და მგრძნობიარე კანი, დიდი მნიშვნელობა აქვს ზღვაზე წასვლისას შემდგომი რჩევების გათვალისწინებას. პირველი, არ დაგავიწყდეთ, რომ წაიღოთ მზის სათვალე და ქუდი, რადგანაც მზე ზეგავლენას ახდენს როგორც თვალზე, ასევე თავზე და ბავშვი აუცილებლად დაცული უნდა იყოს. მეორე, აუცილებელია ბავშვისთვის სპეციალური საბავშვო მზის დამცავი საშუალებების შერჩევა,
რომელიც ასევე შესაძლებელია მკურნალი ექიმის მიერ იყოს რეკომენდებული. გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვებთა აქვთ ღია და ნაზი კანი, უნდა იყოს მზის დამცავი საშუალება შერჩეული, აუცილებლად SPF-ით 30 და მაღალი. როგორ უნდა მოხდეს და რა სიხშირით მზის დამცავი საშუალების დატანება? ის უნდა მოხდეს მზეზე გასვლამდე დაახლოებით 20 წუთით ადრე და უნდა მოხდეს მათი რეგულარული გამეორება. განსაკუთრებით ცურვის დროს და სხვაზე ყოფნის დროს ეს უნდა იყოს საშუალოდ 2 საათში ერთხელ. Იმისთვის რომ ჩვენ მზეზე დავისვენოთ და ჩვენი ასე ვთქვათ საზაფხულო არდადაგები გახდეს ძალიან სასიამოვნო, არ დაგვავიწყდეს დროულად ექიმთან მისვლა, მზის ალერგიის შესახებ სწორი რეკომენდაციების აღება და შევეცადოთ რომ ზაფხული მშვიდობიანად კარგად ალერგიის გარეშე გავატაროთ.